როგორ აიყვანო 2 ციფრანი 2 ნიშნა ციფრი კვადრატში მარტივად. აიღოთ ციფრი თქვა 69. ექვსიანს მივანიჭოთ x-ი 9-ს y-ი. დავიწყოთ პირველი ქმედება. ვიწყებთ უკვენდან y-ი აიყვანოთ კვადრატში. ეს ტოლი 81-ისა. აი მეტიანს წერთ. რიას ვინახავთ? მეორე ქმედება. x-ი გავამრავლოთ y-ზე და გავამრავლოთ 2-ზე. ეს ტოლი x-ის მაგივრად ჩავსვათ 6-ში. გავამრავლოთ y-ის მაგივრად 9-იანი და გავამრავლოთ 2-ზე. 6-9 54 54 2-ზე 108. 108-ს დავუმატოთ ეს დამახსოვრებული რიანი. მივიღეთ 116. ისე ვიცი 6-იანს წერთ, წინ ვწერს. 11-ს ვინახავთ. მესამე ქმედება. x-ი ავიყვანოთ კვადრატში. ეს ტოლი 36-ის. 36-ს დავუმატოთ ეს დამახსოვრებული 11. ეს ტოლი 57-ის. 57-ს პირდაპირ გადავიტანთ, რადგან სხვა აღარაფერს ვაკეთებთ. მივიღეთ 4761. ახლა შევამოწმოთ. 79. 4761, როგორც ხედავთ, სწორია. ახლა მოდი გავაკეთოთ სამნიშნო ციფრი. იგივე ნაირად. ავიღოთ 7-8, ანუ 799. ისე ვიცი, 7-იანს მივანიჭოთ x-ი, 8-იანს y-ი, 9-იანს z-ი. ვიწყებთ პირველ ქმედებას. z-ი აკვოს კვადრატში. ეს ტოლი პირდაპირ დავწერ, აღარ ვიტოლო 81. 81-დან 1-იანს წერთ. ეს და 8-იანს ვინახავთ. მეორე ქმედება. y-ი გავამრავლოთ z-ზე გავამრავლოთ 2-ზე. ეს ტოლია y-ის მაგივრად 7-იანი ჩავსვათ. უბრალოდ 8-იანი. არა. შემეშალა. y-ი გავამრავლოთ z-ზე, მე x-ზე ჩავწერე. y-ი და ახაც საერთოდ ვიანი იქნება. ვიანი გავამრავლოთ z-ის მაგივრად 9-იანი ჩავწეროთ და გავამრავლოთ 2-ზე. 8-9 72 72 2-ზე 54. ამას დავუმატოთ ეს დამახსოვრებული რიანი. ტოლია 152-ის. ისე ვაკეთებთ 2-იანს წერტ, აი წინ ვუწერთ. 15-ს ვიმახსოვრებთ. ახლა მესამე ქმედება. ეს ქმედება ყველაზე დიდია.
x-ი გავამრავლოთ z-ზე, გავამრავლოთ 2-ზე და დავუმატოთ y კვადრატი. გავამრავლოთ z-ზე, გავამრავლოთ 2-ზე, დავუმატოთ y კვადრატი. x-ი 7-ია. z-ი 9. ეს გავამრავლოთ 2-ზე. დავუმატოთ 81 პირდაპირ. აი არა 81 არა, 8-ის კვადრატი 64 y კვადრატი 64. 7-ზე 9 63, 2-ზე გავამრავლოთ 126. 126 დავუმატოთ 64 190. დავუმატოთ ეს დამახსოვრებული 15. ეს ტოლია 205. 5 ანს წერთ. 20 ვიმახსოვრებთ. მე-4 ქმედება. x-ი გავამრავლოთ y-ზე, გავამრავლოთ 2-ზე. x-ი 7-ს უდრის, y-ი 8-ს და გავამრავლოთ 2-ზე. 7-ზე 56, 2-ზე გავამრავლოთ 112. ამას დავუმატოთ 20. ეს ტოლია 132. ისევ ის 2 ანს წერთ. 13-ს ვიმახსოვრებთ. მე-5 ქმედება. y-ი ავიყვანოთ x-ი ავიყვანოთ კვადრატში. პირდაპირ დავწერ 59. 59-ს დავუმატოთ 13, ეს დამახსოვრებული 13. ეს ტოლია 62-ის. ამ 62-ს პირდაპირ გადავიტანთ. ახლა შევამოწმოთ. როგორც ხედავთ, ზუსტია. 622 და 521. იმედია მოგეწონათ.